მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გავხსნით პაკებს და ვითამაშებთ FC 25 ჩემპიონთა ლიგის ივენთს და დიდი იმედი მაქვს, რომ კარგი, იმიტომ რომ ორ ნაწილად დავდებ ამ ვიდეოს. Opening-ად და ნუ opening-ი მინი იქნება, არ გავაპირებ ბევრი ის რაღაცის გაკეთებებს, უცებ ყველაფერი ავიღოთ და მე მივხვდოთ ჩვენს საქმეს და ვითამაშოთ ჩემპიონთა ლიგის ტურნირი, სადაც ვითამაშებთ ლონდონის ჩელსით და ძალიან კარგი იქნება, ახალი კარდები გამოუვიდა პლეიერებს, აქ 2000 ჩემი აქაც მიჩუქო, 10000 შეიძლება მაჩუქოს, 6000 მაქვს და მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცები მოგვიწევს კარგი ფეხბურთელების აღება და დიდი იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ოფენინგი როგორ კარგი გამოვა, დიდი იმედი მაქვს და 13 საათში 117-იანი პლეიერს მოგვცემს. ძალიან კარგი. გამოვიდა ახალი რაღაცები, ყველაფერი ახალი და ნახოთ. ხვალ უკვე ძალიან საინტერესო ფეხბურთელები იქნებიან და დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად გამოვა და ეს ფეხბურთელები გაამართლებენ ჩვენს მოლოდინს, აქ ესეც გავიღოთ უცებ, არ უნდა ბევრი ჩალიჩი და წავედით, ხა. ბოდიში გიხდით ამ სიტყვისთვის. ახლა შეგვიძლია დავიწყოთ opening-ი ლიდერბორდებიდანაც, რა თქმა უნდა, პრიზები ყველაფერი ავიღოთ. მომცა 9000 ჯემი, ნუ 9000 და ერთი ვოუჩერი, ძალიან კარგი, Dream Machine-ში დავყენე 100. ნუ არა უფროს, ცუდი არ არის 9000 ჯემი და პლუს ერთი ქარდის, ნუ რა თქმა უნდა, ჩემპიონთა ლიგის ქარდები პაკებს გავხსნით, ორი აზრი არ არსებობს მაგის, რომ დღეს, იმიტომ რომ გუშინ, მეგობრებო, უბრალოდ როგორ არ გადავიღე, მეშლება ნერვები უბრალოდ. ამას შეხედეთ უბრალოდ, გინები დავაგდე ხა. ტიერი ანრი 119-იანი სტრაიკერად შეხედეთ, ნუ არ ვიცი რა სტატებზე დგას და მარტინ ოდეგარი 115-იანი, ნუ არ ვიცი, მეტი ამაზე კარგი რა უნდა ვინატრო. 117-იანი იყო ტიერი ანრი, აქ ლიგას პრიზები ავიღოთ დღევანდელი დღის 110 მილიონი, ძალიან კარგია. ახლა კი მოდით შეგვიძლია პირდაპირ 17000 ჯემი მაქვს და ხო შეგვიძლია პირდაპირ დავიწყოთ პაკების გახსნა და ვნახოთ რა პაკების გახსნის უფლება გვაქვს. ფლეშბექის პაკები, რომელიც ძალიან მაგარი პლეიერებით არის სავსე. კუკურეია, როდრი, ლეაუ, მარტინესი, ფერნანდესი, ვილიამსი, რევეში, მორმენი, მაგვაიერი, მორატა. აი ამ პაკში აქედან შეიძლება კარგი ფეხბურთელის დაგდება და ენცო ძალიან მაგარი იქნება. დეპოლი, შოაო კანსელო, გრიზმანი, დეპაი, სანტ-მაქსიმინეი, დელიხტი, გაკპო, აკე, ზელინსკი, ჟილინსკი, ნილსონ სემედო, სტანჩიუ, რატიუ, მოტიელი, კომანი, ოიერზაბალი, ალვარესი, მაკალისტერი, დელანი, ბევრი პლეიერი, ოდეგორი, კრისტენსენი, შესნი, ზუბიმენდი, ორტა, გვედეში, მარინი, გრილიში, პავარი, სტრინსაო, კოსტა, ოტამენდი, დოლბერგი, მეჰილი და ვან დე ბეკი. კარგი ფეხბურთელებია და ერთი რა თქმა უნდა ეს თავისთავად. აქედან მოდით ამ პაკს გავხსნით, ფლეშბექის პაკს. ძალიან მაგარი რაღაცა არის ეს ფლეშბექის პაკი და დიდი იმედი მაქვს, რომ კარგი. აბა ვნახოთ პირველივეში. პირველივეში მეგობრებო, ვოლკაუთი! ოპა, დიდი შანსი 115-იანი. ესპანელი! სტრაიკერი! ეს ვინ არის, მაგრამ სტრაიკერი არ მჭირდება. მორატა რა სტრაიკერი ყველაზე მეტად არ მინდოდა და ალვარო მორატა დავაგდე მეგობრებო. ყველაზე მეტად არ მინდოდა სტრაიკერი. მორატა არის ფულ ბეში ყველაზე ერთ-ერთი კარგი, მაგრამ არანაირად არ მჭირდებოდა ალვარო მორატა. 5 პაკის გახსნის უფლება გვაქვს და წავედით გავხსნათ. 2-3-ს გავხსნი, 3-ს იმას, იმიტომ რომ ეს უკვე ვცადე. აქ ვინები გამოვიდნენ? ვინისიუსი, რამირესი, ჟოაო ნევეში, აუ რამირესი, არა რამირესი არ ვინისიუსი კაი იქნებოდა, ჟოაო ნევესაც არ აუშავს. მიკა რიჩარდსი ძალიან კარგია, რუდიგერი, გრავენბერხი, კეიკატამო, ერიკ გარსია, ნუ აქედან უკვე არავინ აღარ მჭირდება, რო არ მოგატყუოთ, არა, იქნებ აი ამ ფულ ადან დავაგდოთ ვინისიუს ჯუნიორი. ძალიან კარგი იქნება, დავიწყოთ. კი ბატონო, წავედით. აბა, ვოლკაუთი თავიდანვე. არ არის ვოლკაუთი. ლეონარდო გორეცკა. გორეცკა კაია. აბა და გუნდი სანამ ეხა ოდეგორს დავაგდები, არც აქ გავიმართლა სამწუხაროდ და მოდით ეს პაკები არ გვინდა. ხო, უცებ გადავიდეთ აი ამ ყველაზე საინტერესო პაკის გახსნა. უფ, რომელუ ლუკაკუ ამოდის ამერებში? თავიდანვე ალვარო მორატათი დავიწყე, ძალიან კარგი იყო. რაც walkout-ი აქვს. ნუ საბაც ვხსნი, იმიტომ რომ არ მოგაწყინოთ ეხა ეს pack opening-ი არც გამიძლია pack opening-ი დღეს ხუთშაბათია. Walkout-ი! Walkout-ი! ნიდერლანდები! Left winger-ი! ვინ არის? მეკოდი გაქბო! მეგობრებო, 115-იანი, აი ეს უკვე მჭირდებოდა. კოდი გაქბო დავაგდე, ოღონდ. აქ უბრალოდ რაფინია თამაშობს 115-იანი და რა თქმა უნდა კოდი გაქბოს რაფინია მისჩერდა, მაპატიოს კოდი.